ჩვენ თვითონაც იმედ გასურვებულები ვართ პირველი ორი შედეგით, თუმცა რო გავაანალიზეთ თამაშები, მივხვდით რომ განსხვავება იყო ძალიან პატარა დეტალებში. ჩვენი მხრიდან ძალიან პატარა შეცდომებიდან დაიშვა და მაგან გამოიწვია ის, რომ ეს თამაშები ერთში დავმარცხდით, მეორეში ფრე დავამთავრეთ. რა თქმა უნდა, ეს ფრე ჩვენთვის მარცხის ტოლფასი იყო, ეს ჩვენთვის მიუღებელი იყო, თუმცა ვცდილობთ რომ პოზიტიურები დავრჩეთ, შევაფასეთ ყველაფერი და ეხლა ორი ძალიან მნიშვნელოვანი თამაში მოდის, სადაც ჩვენ თავდაჯერებულები ვართ. გვაქვს იმის სურვილი, რომ გავიმარჯვოთ და ჩვენი აზრით ეს არის შესაძლებელი, თუ აი ამ პატარა დეტალებს გამოვასწორებთ და იმ გეგმას, რასაც შევიმუშავებთ კვირის განმავლობაში, იმას შევასრულებთ. ავსტრალიით რომ დავიწყოთ, პირველ ტაიმში ესე კონკრეტულად არ ვიცი რის ბრალი შეიძლება ყოფილიყო, შეიძლება რადგან პირველი თამაში იყო მსოფლიო ჩემპიონატზე ასეთი დონის გუნდის წინააღმდეგ, იყო იქ რაღაცა ნერვიულობა. პირველი ტაიმის ბოლოს და გასახდელში ტაიმის დასასრულის დროს გავაანალიზეთ ჩვენი შეცდომები და მეორე ტაიმში უკვე ბევრი რამ ის პატარა შეცდომები გამოვასწორეთ. უბრალოდ არიყო ეს საკმარისი, რომ გარდაგვეტეხა ჩვენ ეს თამაში. პორტუგალიის თამაშად შეეხება, დიახ, პირველი ტაიმი ძალიან კარგად დავიწყეთ, თავიდანვე ლელო დავდეთ, დომინირებდით. უბრალოდ პირველ ტაიმშიც კი იყო 4 შემთხვევა, სადაც მათ 22-ში შევედით და სამწუხაროდ დავჯარიმდით, ვერ გამოვიყენეთ ეს ჩვენი შესაძლებლობები. და პორტუგალიასთან რომ თამაშობ, როდესაც ფავორიტი ხარ, ეს მათ აძლევს ძალიან დიდ თავდაჯერებულობას და სტიმულს. პირველ ტაიმში, როდესაც ნახეს, რომ ეს შესაძლებლობები ვერ გამოვიყენეთ, თავდაჯერებულობა მიეცათ. მეორე ტაიმში შეიძლება ჩვენგან ოდნავი მოდუნება იყო, რადგან პატარ-პატარა შეცდომები ისევ დაუშვით. და ჩემ ეს თამან გამოიწვია ის, რომ სამწუხაროდ რიგ მომენტებში ვერ შევძელით ჩვენ ამ თამაშის გარდატეხვა. ნუ პორტუგალიის თამაშს მე ჩვენ დავილაპარაკეთ, ძალიან კარგად შევხედეთ მთელ სიტუაციას, ყველაფერს გავაანალიზეთ, ძალიან ისეთ მძიმე საუბრები ჰქონდა ერთმანეთთან, ობიექტური საუბრები. და რომ გავაანალიზეთ რა მოხდა, იქიდან იმ კრებებიდან გამოვედით იმ მიზნით, რომ ჩვენ ეს უნდა გამოგვესწორებინა და ეს უნდა მოხდეს ფიჯისთან თამაშით. და ეს აისახება, ძალიან კარგი კვირა ჩავატარეთ სავარჯიშო, ეს აისახებოდა დღესაც და გუშინაც ვარჯიშებში. ყველა არის ძალიან მომდომებული, ჩვენ გამოვასწორეთ ის შეცდომები, რაც პორტუგალიასთან დაუშვით. ფიჯისაც შეეხება თვითონ, რა თქმა უნდა, დაამარცხეს 2-1 გუნდი ინგლისის და ავსტრალიის სახით და უელსთანაც ძალიან ახლო თამაში იყო. ნუ ვარსკვლავებით გატენილი გუნდია, მაგრამ ეს არაფერს არ ცვლის. ფიჯი ყოველთვის უფრო ინდივიდუალისტებით იყო დაკომპლექტებული, რაც ჩვენგან განსხვავდება, ჩვენ უფრო გუნდური თამაშით გამოირჩევით და აი სწორედ ეს გუნდურობა არის რამაც უნდა მოგვიტანოს წარმატება ფიჯისთან და ეს ამაზე უკვე ვილაპარაკეთ და მაგიტომაც არის გუნდი ასეთი შეკრული. რა თქმა უნდა, მათთვის ეს ფინალია, შეუძლიათ რომ გავიდნენ, კვალიფიკაცია გააკეთონ და გავიდნენ მეოთხე ფინალში, რაც მათთვის იქნება უდიდესი წარმატება და ამისთვის ემზადებიან 4 წელია, ნერვიულობენ, წნეხი მათზე იქნება, თუმცა ფიჯელების ლაღი ხასიათიდან და ლაღი თამაშიდან გამომდინარე, ამ მგონია რომ ამ ნერვიულობამ დიდი, ასე ვთქვათ, დიდად იჩინოს თავი თამაშზე და ჩემი აზრით აჯობებს, რომ ჩვენ თავს მივხედოთ, არ დაუშვათ ის შეცდომები, რაც დაუშვათ აქამდე, სისტემა ჩვენი შევასრულოთ, ჩვენი გეგმა და ჩემი აზრით ყველაფერი კარგად იქნება. უელს რაც შეეხება, რა თქმა უნდა, ხა იყო სამწვრთნელო შტაბში ცვლილებები და ფაქტია რომ ამან დადებითად იმუშავა ამ გუნდზე, მიეცათ ხა თავდაჯერებულობა, იმიტომ რომ გაიმარჯვეს ძალიან კაი ფიჯის გუნდის წინააღმდეგ და ავსტრალია უშანსო დატოვეს. თუმცა ჩვენ იკოზირის არის ისევ, რომ წნეხი მაინც იმაცე იქნება, იმიტომ რომ არ უნდათ რომ განმეორდეს ის, რაც ნოემბერში მოხდა. მაგრამ ჩემი აზრით მათთვის შეიძლება ამ თამაშს გასვლისთვის და მსოფლიო ჩემპიონატისთვის არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, თუმცა პრინციპულად მათთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მილე სახლში როდესაც აგებ, მით უმეტეს ფავორიტი როცა ხარ, შენ გულშემატკივრის წინაშე ასე თუ ისე რაღაცა ბოღმას გიტოვებს და დარწმუნებული ვარ, რომ მათ ამ ბოღმის ამოღება უნდა. თუმცა ჩვენს რაღაცეებით უკმაყოფილოები ვართ და იგივეა ჩვენთვის რა. ანუ
ჩვენც იგივე დამოკიდებულებით შევდივართ, რომ ჩვენს რაღაცეები უნდა გამოვასწოროთ და ჩვენს გვაქვს რაღაცეებში ჩვენი ბოღმა და ასე რომ მაგათანაც ძალიან კარგი და დაძაბული თამაში იქნება. წესების ცვლილება თვითონ მის რატომაც გაკეთდა, იმიტომ რომ უნდათ რომ თამაში უფრო აჩქარონ და არ უნდათ რომ თამაში შეყონ და შეკინების მოლის და ასე შემდეგ ამ ასპექტების გამო. სამწუხაროდ ჩვენთვის ეს ასპექტები იყო ჩვენთვის სიძლიერე და ამ ასპექტებში ვიყავით ჩვენ ძლიერები და ამით ჩაგრავდით მოწინააღმდეგეს. ეხლა შეიძლება ვინც რაგბში იმდენად ღრმად არ არის ჩახედული, არ იცოდეს რომ ამ სოფლიოსთვის შერკინებაშიც ბევრი პატარა დეტალი შეიცვალა, თუნდაც ბრეიკფუტი და ასე შემდეგ, რამაც გამოიწვია ის, რომ ჩვენი მიწოლის ტექნიკა უნდა შეგვეცვალა. Საბოლოო ჯამში პირადად ჩემთვის მე მომწონს ეს, რომ ანუ ჩემი აზრით რაგბისთვის კაია, რომ უფრო მეტი დრო ეთმობა გარეთ თამაშს და სანახაობრივი ასპექტები რაც არის მაგას, თუმცა საქართველოს ნაკრებისთვის ვისურვებდი, რომ პირიქით ყოფილიყოს, რადგან ჩვენ ხელს უფრო გვიწყობდა ის ძველი წესები და ძველი წესრიგი როგორიც იყო. ჩვენთვის ეხლა რაც არის დარჩენილი, საუკეთესო შედეგი იქნება რა თქმა უნდა ამ ორი თამაშის მოგება, მაგრამ მისაღების შედეგი თუ ლაპარაკობთ, იქნება რომ ამ ორი თამაშიდან ერთი უნდა გავიმარჯვოთ. ეგ იქნება ჩვენთვის მისაღები და ის სასურველი შედეგი იქნება რომ ორივეში მოვიგოთ. და ამას არ ვამბობ ამ პარტაუნებიდან გამომდინარე, ძალიან დიდ პატივს ვცემ ორივე გუნდს, უბრალოდ მე გულწრფელად მჯერა და გუნდში ჯერათ, რომ ჩვენ ამის შესაძლებლობა და პოტენციალი გვაქვს.